ჩემო ახლობლებო, ნათესავებო, მეგობრებო და ჩემო საყვარელო ხალხო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. მინდა იყოთ მუდამ ბედნიერი. ახალი წელი საწყისი არის ახალი წიგნის, ახალი ცხოვრების დაწყების. მინდა გისურვოთ, რომ ეს წიგნი ყოფილიყოს საინტერესო, ბედნიერი. იხარეთ, იმრავლეთ. ძალიან მიყვარხართ და მენატრებით. ყველა თქვენთაგანს უღრმესი მადლობა. ვინც მომილოცა, ვინც ვერ მომილოცა. ვიცი რომ გახსოვართ, გიყვარვართ, ისევე როგორც მე მახსოვხართ და მე მიყვარხართ. იმედია, ძალიან მალე შევხვდებით და ძალიან მალე ჩაგიკრავთ გულში. მრავალჟამიერი არ მოგიშალოთ. თქვენს საყვარელ ოჯახთან ერთად, თქვენს ადამიანებთან ერთად, ვინც რომ ძალიან გიყვართ. რაც გინდოდეთ გქონოდეთ და ვინც გიყვარდეთ, გყოლოდეთ. გილოცავთ ახალ წელს.